მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის იშლება ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. რისი თქმა სურს სამყაროს თქვენთვის? Რას მიგანიშნებთ? რა რჩევა უნდა რომ მოგცეთ? იმისათვის რომ უფრო ბედნიერი იყოთ, უფრო იღბლიანი იყოთ. ხო? აბა ვნახოთ ერთი. ნახოთ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ოშო ძენ ტაროს სამყაროს ტაროს ენით სამყაროს რისი თქმა სურს თქვენთვის ნახოთ დაარჩით ვიდეოს ბოლომდე მიყურეთ მისმინეთ ვისაც სურს რომ უფრო ბედნიერი იყოს როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ნახოთ აქ ჩანხართ თქვენ რომელიც ცოტა არ იყოს მარტო გრძნობთ თავს, აი მარტო პიროვნება და დაღლილია მარტოობით და მარტო ბრძოლით. Ну, ხელში კი უფყრია კვერთხი. Მაგრამ იცით, სუსტია ეს კვერთხი. კვერთხი არის ენერგია. ცეცხლის ნიშანია ტაროში. სუსტია. Მაგრამ შეფოთლილი მაინც არის, ნახეთ, ფოთლები აქვს. ფოთლები კი იმის ნიშანია, რომ თქვენი მიზნის მიღწევა მაინც ჩანს, ასე თუ ისე, მაინც აღწევთ მიზანს, მაგრამ აი როდის რა, აი ძალიან დასუსტებული ენერგეტიკის ფონზე ახერხებთ აი ამ ყველაფერს. ახლა ნახეთ რა ხდება თქვენ წარსულში. ჩანს ცალკე კოშკი და აგრეთვე ადამიანი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ დააღწიეთ თავი ამ პიროვნებას. Რომელიც გველივით, ნუ რაღაცა პოლიტიკას ატარებდა თქვენს მიმართ. Შეიძლება ეხლაც არის ადამიანი, რომელიც გველივით ატარებს თქვენს მიმართ რაღაცა პოლიტიკას. შენიღბული, რომელიც გეუბნებათ, მომყევი მე, მე სანდო ვარ, მე შენთვის ყველაფერი კარგი მინდა, მაგრამ თან ნახეთ რა ხდება, გეხვევათ და აი მახრჩობელა გველივით გახრჩობთ. იცით რა მაინტერესებს ახლა რა კარგი იქნებოდა რომ თქვენ მე ხედავდეთ, დაგიშვებდით, დაგისვავდით აი ამ შეკითხვას რომ უბრალოდ მაინტერესებს მიაღწია ამ ადამიანმა თავის ჩანაფიქრს, თქვენ როგორ ფიქრობთ, მიაღწია? მე მგონი მიაღწია. იმიტომ რომ ამის მერე კოშკი ჩანს. აი კოშკი. როცა იშლება და ინგრევა ყველაფერი და აგრეთვე თქვენი ემოციები ჩანს, თქვენი განცდები ჩანს აქ, აი ამ ნგრევასთან დაკავშირებით, მაგრამ ნახეთ ნახეთ, ცეცხლი არის ყველაზე კარგი გამწმენდი, საერთოდ უარყოფითი ენერგიების. ცეცხლი არის ყველაფრის, ასე ვთქვათ, გამსუფთავებელი, აი დემონური რაც არის უარყოფითი ენერგიები, ხო, დემონური ენერგიები, ენერგეტიკული ქანქარები თუ რა, ჯანდაბაც არის, სატანური რაც არის, ხო, აი ამ ყველაფერს ძალიან კარგად ასუფთავებს. ის კარმულია, ცოდვებია თუ რაც არის, აი ეს კოშკი ერთის მხრივ არის ძალიან ისეთი მტკივნეული გადასატანი, მაგრამ თან მეორის მხრივ ცეცხლია, ხო? ცეცხლის ალშია ადამიანი. ესე იგი ენერგეტიკული არხები ნახეთ როგორ ვიბრირებენ და ამ მთლიანად ერთიანად ადამიანი ცეცხლშია მოქცეული. მისი ემოციები ჩანს. მისი ემოციები გარდატეხა ჩანს. მე მგონი ხედავთ აქ ადამიანის სილუეტს, ვერ ხედავთ? ჩანს, მგონი არ ვერა, ხო? არ ჩანს. ხო, ასე რომ შემოკარგო აი ეს განსაცდელი მულათხარადან დაწყებული სახასრარათი დამთავრებული ეს არის ენერგეტიკული არხების სახელწოდებები. შვიდი ენერგეტიკული არხი 1 2 3 4 5 6 და 7. შვიდივე ენერგეტიკული არხი არის ჩაბმული აი ამ ტკივილში, სულიერ ტკივილში, მენტალური ტკივილი, რომელსაც თქვენ გაივლით თუ გაიარეთ. შეიძლება გაიარეთ? მაგრამ ფაქტია, რომ ჩანხართ თქვენ ახლა მარტო. მარტო ჩანხართ და მჟუტავი სიყვარულის, ანუ საკუთარი თავის გადარჩენის სურვილი. ეს უკვე ძალიან კარგია. ეს უკვე ძალიან კარგი, ეს არის სხივი, ხო? როცა ადამიანს აქვს სიცოცხლის გაგრძელების სურვილი, რა თქმა უნდა, ესეც უნდა იყოს შემოკარგებო, ესეც უნდა იყოს ცხოვრება რთულია, მაგრამ საინტერესოა. თავისი ტკივილიანი რაღაცა
Momentebi, romsats samqaro gvigzavnis kholme, magram es tkiviliani momentebi ari chveni sulieri ganvitarebisvis. Nu ra vitsi, ragatom qats sjirdeba samqaros. Chveni sulieri tsrtoba sjirdeba, moklet. Da chven da chavabarot bolos angarish, ase vtkvat samqaros. Chveni ganvlili nabijebis saputzvelze. Ai aset nairat hteba, chveni gamotsda. Moglet, ai ase. Ese igi razeb saubrobt. Damavichqda razeb saubrobt. Kargit, ra mishneloba aks. Chven saubrobdit. Ჩვენ ვსაუბრობდით, ესე იგი, თქვენს გამძლეობაზე, თუ როგორ მოდიხართ, რა ენერგიების ზეგავლენის ქვეშ მყოფებით და თქვენი სიძლიერე და თქვენი სისუსტე. Თქვენი სიძლიერე და თქვენი სისუსტე რაში მდგომარეობს და როგორ აბავთ თავს აი ამ სიძნელეებს. Როგორ აღწევთ თავს? Მოდით ნახოთ. Როგორ აღწევთ თავს? Ნახოთ. Აბავთ ნახოთ თავის თქვენი თავი დაღწევა, თავის დაღწევა. Თქვენ ისეთი ძლიერი არ ხართ როგორც სხვა, მაგრამ თქვენ იბრძვით იმ შესაძლებლობებით, იმ პოტენციალით, იმ იარაღებით, რაც გაგაჩნიათ და ამას ჩვენ ვერ ახერხებთ. Ну расодес ну муахтен შედარებას რომ ის ჩემზე ძლიერია და ასე შემდეგ. Შეიძლება ის თქვენზე ძლიერი ერთი შეხედვით ჩანდეს, მაგრამ თქვენ არ შეგეძლიათ, ის არის სხვა. Სხვასი ძლიერია, რაც მას არ შეუძლია. Თქვენი ტვირთი ჩანს აქ. Ტვირთი ვიღაცა პიროვნება, მე მგონი ეს იგივე პიროვნება, რომელიც აი აქ ამოსა. Ტვირთი, რომელიც კისერზე ყავთ. Და ამ ტვირთით მიდიხართ თქვენ აღმართზე. ლამის წელში გაგწყვიტოთ. Რა გზას გადიხართ? Აი ამაზე ვსაუბრობთ. Რა გზას გადიხართ? Რამდენად რთულია ეს გზა? Და როგორ ებრძვით წინააღმდეგობებს? ვსაუბრობთ თქვენს ამტანიანობაზე, თქვენს გამტანიანობაზე, თქვენს ნებისყოფაზე. Ну, модит эти шевекитхот Сальвадор Далисац, როგორ ხედავთ თქვენ? Როგორ ხედავთ თქვენ? Риси თქმასურ სამყაროს ტაროს ენით, როგორ ხედავთ თქვენ? Ეს პიროვნება ისევ ამოვიდა. Ავადმყოფურად გას თქვენს მიმართ. Თითქოს აღწევს რაღაცას თქვენთან მიმართებაში, მაგრამ თან კარგავს რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს, იცით? Არ ვიცი, ჯანმრთელობა, სამსახურია თუ რაღაცას კარგავს, რაღაცა მნიშვნელოვან პერსპექტივას კარგავს. თქვენთან დევნაში, თქვენს დევნაში, აი არ ვიცი, შეიძლება ითქვას წაგებული რჩება. Ასეც მოუხდება. Ნახოთ, თქვენ როგორ ჩანხართ აქ, კი ბატონო. Კი ბატონო, აქ ჩანს ეს დასრულებული რაღაცა პრობლემა, რომელიც ტვირთად გეკცათ თქვენ, ის მთავრდება. Აი ესე, ის მთავრდება. Მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენი მომავალი და დავასრულოთ ასეთნაირად. თქვენი მომავალი როგორ ჩანს? Რა თქმა უნდა, ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ თქვენზე საუბრობ, თქვენზე არის ეს ინფორმაცია და ასე შემდეგ. თქვენი მომავალი. Როგორ ჩანხართ თქვენ მომავალში გაძლიერებული? ცვლილებების პერიოდი, კი ბატონო. Იმდენი რამე ხდება ახლა თქვენთან წარსულიდან გადმოსული ახლა აწყოშიც, რომ ცვლილებების პერიოდი კი უნდა მოყვებოდეს ამ ამბავს. Რა თქმა უნდა. Ძლიერ აი ამ რაღაცა კვანძის გახსნას, ხო? აი ამ რაღაც გარდამტეხ პერიოდებს მოყვება ხოლმე ძალიან ისეთი ცვლილებები. მიდიხარ ესეთი კურსით, ხო, დაუშვათ პირდაპირ რაღაც აგნასციური კურსით მიდიხართ, შემდეგ ხდება რაღაცა კოშკი ან რაღაც აი ტაროს მიხედვით რაღაც სანერვიულო განსაცდელი და იცვლება კურსი, ხო გესმით? აი ეს განსაცდელები ჩვენ გვაცვლებინებს კურსს, რომ არა განსაცდელი იქნებოდა სრული სტაგნაცია, მაგრამ სტაგნაციას ყოველთვის მოყვება განსაცდელი. Ყოველთვის, იმიტომ რომ დაგნაცია, უმოქმედობა. ნახოთ აბა, ცვლილებების პერიოდი, ბედის ბორბალი ჩანს აქ. ბედის ბორბალი და ნახოთ, ბედის ბორბალი.
Ragazitit, ai imdeni rame bihte, bat cu un scaure, bași, rucot, are o taghlit. Izolația și imcopebit, kindat gamușe, bai am energiis. Tot are o undoblu bați gact. Ძალიან ბევრი ბალასტი ფიქრები გაქვთ ტვინში, უსარგებლო, უსარგებლო. Ბევრი აზრები გიტრიალებთ თავში. Არჩევას გაძლევთ, რომ შეიძინოთ დღიური და ჩამოწეროთ ესე ორ რიგად. Ნეგატიური ფიქრები და პოზიტიური ფიქრები. Ნეგატიური ფიქრები დილიდან დაღამებამდე, როდესაც წამოგივათ ეს ნეგატიური ფიქრები, გააკონტროლეთ ეს ფიქრები, საკუთარ თავს უთხარით, ხედავ ჩემ თავს, ხედავ რეალობას, აიღეთ დღიური და ჩაწერეთ ეს ნეგატიური ფიქრი და საათი მიაწერეთ. Გავაკიდეთ დრო დაუშვათ, აკეთებთ საქმეს, ისა ესა მოვიდა შულადღე, რა ვიცი, აკეთებთ საქმეს, კიდე მოვიდა რაღაცა ნეგატიური ფიქრი, საკუთარ თავს უთხარით, ხედავ ჩემ თავს, ხედავ რეალობას, აიღეთ დღიური და ჩაწერეთ. Ამ ადამ საათზე მოვიდა ეს ფიქრი. გესმით? Აი ესეთნაირად გააკეთეთ დღიური. 21 დღის განმავლობაში. Ესე იგი, ვხედავ ჩემ თავს, ვხედავ რეალობას და ჩაწერთ აი ამ თქვენს ფიქრებს დღიურში, მიუწერთ დროს. 21 დღის განმავლობაში ეს იქნება 21 დღიანი დღიური. Ყოველ დღე ჩაწერეთ აი ეს ფიქრები. Ნეგატიური ფიქრები, პოზიტიური ფიქრები, ნეგატიური ფიქრები, პოზიტიური ფიქრები. Პოზიტიური ფიქრებიც ჩაწერე, პოზიტიური ფიქრებიც მიუწერე თავისი დრო. Დღის ბოლოს, როცა დასაწოლად გაიშურებით, აიღეთ ეს თქვენი 21 დღიანი დღიური, ჩაიხედეთ და გადავლეთ თვალი აი ამ ფიქრებს, ამ ნეგატიურ ფიქრებს, პოზიტიურ ფიქრებს და შეადარეთ, რამდენი მოგივიდათ აზრად, რამდენი პოზიტიური ფიქრი და რამდენი ნეგატიური ფიქრი. გაოცდებით. გაოცდებით, თქვენს გაკვირვებას საზღვარი არ ექნება. Იმდენი ნეგატიური ფიქრი მოდის. Ეს არის დემონური. Ჩემუკარგებო ნეგატიური ფიქრები, რომლებიც გართმევენ ენერგიას, უძვირფასეს ენერგიას, იმ ენერგიას, რომელიც თქვენ უნდა მოახმაროთ რაღაცა სიკეთეს. Და ანუ სიკეთეს როგორ გააკეთებთ, როცა დემონი გიძვრებათ, აი ასეთნაირად ნეგატიური ენერგია, ნეგატიური ფიქრების საშუალებით გიძვრებათ და გართმევთ ენერგიას. Ასე რომ აკონტროლეთ, ხედავ ჩემ თავს, ხედავ რეალობას. Ai ესე ჩემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Განვიხილეთ თქვენი ენერგეტიკა, თქვენი აზრები, თქვენი მიდგომა ცხოვრების მიმართ, თქვენი ნაბიჯები და ასე შემდეგ ვისაუბრეთ ბევრ რამეზე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეულ თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ. Დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ, დავთქვათ დრო საათი და ჩავნიშნოთ დრო თქვენთვის პერსონალური გაშლისთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.